ჩვენ ჯავახეთის ეროვნულ პარკში ვართ და ჩემს უკან არის ხოზაფინის ტბა, იგივე კარწახის ტბა. ამ ტბის ერთი ნაწილი არის თურქეთის ტერიტორიაზე, მეორე კი ჩვენ საქართველოს გვეკუთვნის. აქვეა თურქეთის საზღვარიც. ჩვენ ჯავახეთის ეროვნულ პარკში ვიმოგზაურებთ ამ პარკის ადმინისტრაციის რეინჯერებთან ერთად და ისინი იქნებიან ჩვენი გიდები. გამარჯობა. აქ ნებისმიერ ვიზიტორს შეუძლია მოვიდეს თავისი ფოტოაპარატიდან ბინოკლით, მისთვის არის მოწყობილი აი ეს მშვენიერი შენობა და აქ შეუძლია მას დაჯდეს და დაკვირდეს საკმაოდ იშვიათ ცხოველებს და ფრინველებს, რომლებიც დაიარებიან აი ამ ტბის შემოგარენში. ჯავახეთის დაცული ტერიტორიების შექმნამ დიდი როლი შეასრულა მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების საქმეში. ბევრმა თავი დაანება ნადირობას და ზოგიერთები უკვე ჩვენთან მუშაობენ რეინჯერებად და თავის საქმეს აკეთებენ ქვეყნის სასიკეთოდ ბუნების დაცვის საქმეში. ერთ-ერთი მათგანია გაგიკა მარკოსიანი. რამდენიმე წუთში აქ რეინჯერები დაიწყებენ პატრულირებას. ტემპერატურა კი უკვე ნოლს ქვემოთ ჩავიდა და როგორც რეინჯერებმა გვითხეს ზამთარში აქ ტემპერატურა ხანდახან მინუს 35 გრადუსაც კი უჩვენებს ხოლმე. Видели? Сейчас большинство они перелетели, остались только лисухи. Они постепенно плавают, не дают замерзаться. Они могут и месяц так останется, и потом только, когда уже сильные морозы будут, потом только они перелетают. Вот которые болеют, поздний выводок был, сейчас они остаются в льду, и вот лиса, они уже постепенно собирают их, уничтожают. Остальное все благополучно, как говорится, они уже улетают в теплые края. Вот большинство у нас и лебеди были в этом году. Вот в прошлом году фламинго были. Два вида, и розовые, и белые фламинго были. А в этом году не было, не знаю почему. Постоянно, каждый год они перелетали. Ако нам бог будет адрес Казахулидан, гуян шемодгомамде. Та нахал уамрав фримвельс. Ცნობისათვის გეტყვით, რომ საქართველო არის გადაფრენი ფრინველების ესე მიგრაციის კორიდორი. ერთ-ერთი გზა გადის ამ მიგრაციის კოლხეთის ჭაობებზე, მეორე კახეთის მხარეს და ერთ-ერთი ძირითადი გადის ჯავახეთზე. ჯავახეთში გადის შავი ზღვა ხმელთაშუა ზღვისა და დასავლეთ აზია აღმოსავლეთ აფრიკის ფრინველთა მიგრაციის მარშრუტები. ეს ადგილი წარმოადგენს ფრინველთა შესვენების ადგილს. სწორედ ამიტომ აქ ისეთი იშვიათი სახეობის ფრინველებს შეიძლება გადააწყდეთ, როგორიც მაგალითად ვარხვია. Вот основной, когда вот сезон охоты начинается, это самый трудный сезон для нас. Это и наш, на птицах можно, надо посмотреть, и браконьеров тоже надо посмотреть.
ჩვენი რეინჯერები ესე იგი მუშაობენ აი შემდეგი სტილით. Ერთი რეინჯერი შეარაღებული დგას მანქ ავტომობილთან, მეორე უმოწევს საბუთებს და პარალელურად გადმოსცემს მანქანის ნომერს დამღვევის და თუ პირადობა, პირადობის მოწმობა აქვს ხელში, ესე იგი გვარს სახელს და პირად ნომერს დამღვევის. ეს ტბა ივსება მიწიდან ამოსული წყლებით. ერთ-ერთი ადგილი ესაა, საიდან მოდის წყალი. მთელი წელი მოდის. დიახ. ტურისტებისთვის ესენი ნავი და ნავები და ველოსიპედები გვაქვს და სათვალთვალე ტურისტებისთვის კიდე наша работа основной после браконьеров. И наблюдаем редкие птицы, какие появились. Вот последние годы появилась у нас каравайки появились. До этого не было. Ну, много вид куликов уже, раньше не было, сейчас появились уже. Ну, постепенно видно, что новый вид уже у нас появляется. Наша работа, ну, надо сперва любить свою работу, чтобы работать. Я весь жизнь, вот у меня дома рядом было, я постоянно рядом был озеро, поэтому как-то душа тянет на эту работу, поэтому, когда с душой работаешь, ну, тогда у рейнджера все получается. Чем смущал вас, да, и кажется, что рейнджер смущал вас, упрогаргат геткуян тютон примвелеби. Далва, как и мы, батурогор геткуян примвелеби. Диах, адресец мы вдюдали тацу территорию, в чем сакует и лепши, примвелеби птхеботны. Рамахлару мы вдюдали, примвелеби агар мы птхеян. Ай, росец модиян, чем там павшеби, да упоровен примвелебс. Ай, машин тук енун да упорот ара примвелебс, арамет чахедут туалепшиян павшебс. Да тук ен нахалд, им ахтацебас, им ахтованебас, им психарус, им беднеребас. Ромлебит чанс ам павшебис туалепши. Да, мюхтебит ром матлац гир цховреба да мушаоба. Ам кетил да дияди сакмисатус, расацкуя бунебис тацва. Рядом жил. И браконьеров не любил я. Не любил как? Они приезжали, что увидели, то убивали. Ну, охотники есть, нормальные охотники, раньше приезжали. Вот охотники приезжали, сезон открылся, две штуки за удовольствие убивали, уехали. А есть люди, что приезжают, браконьеры, это точно браконьеры, варвары. Мешками, вот рюкзаками патроны, что летает, той же птице, они убивают. Поэтому я хотел стать, и сейчас то же самое работаю, чтобы вот таких людей не допускать ближе озера. Я знаю, что это моя работа, я на эту работу, я не знаю как, это наше начальство должен решать, как работаю, как нет. Я постараюсь, чтобы никакая такая, вот не зашли, ничего не делали. А эта работа я люблю, поэтому работаю на эту работу. Რამდენიმე დღეში ეს ტბა, ისევე როგორც სხვა ყველა ტბა ჯავახეთის მხარეში გაიყინება და იქნება ასე გაზაფხულის ბოლომდე. რეინჯერები კი უცვლელად განაგრძობენ თავიანთი უფლება მოვალეობების შესრულებას და ერთგულად უდგანან ბუნებას სადარაჯოზე.